თამაშა ცენტრ კაპრისთან, სადაც უნდა მოვიდნენ მამუკა ლომაშვილი და პაატა ცეცხლაძე. არა, გემოვნება აქვთ ბავშვებს კაცო მართლა. აუ, პირველი ადგილი. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მზის ფარული კამერა. ბავშვთა გასართობი ცენტრი არის, სადაც 1 ივლისად ბავშვთა. აქ ოფისი გვაქვს, უბრალოდ სარეპეტიციო ისე იმას ვქენით ახლა. ხო და რაღაცა აი ამ ოფისში გავაკეთეთ ესეთი რაღაც ჩვენებადი ის, რომ შემდეგში ეს დადგმა და რაღაცა იმას ვქნათ და თან უნდათ ბავშვებს რაღაც ცნობადი სახელები და ესეთი რაღაცები ხომ არა, არა, მე ავუხსნათ ახლა ვერ მივხვდი. ანუ ჩვენთან რა სიტუაცია იცით, ესე იგი, ბავშვებს უწყობთ შოუ კარნავალს, ანუ რაღაც სამეფო წვეულებას, იდეა არის ესეთი, ყველას ვაცნობთ დიდ კაბებს, მოსასხამებს და გვყავს მხატვრული პერსონაჟები, ზორო, ალადინი და ჩვენი მსახიობები, ანუ შემოდიან და ამათთან ერთად აწყობენ წვეულებას, მაგრამ ამ შემთხვევაში გთხოვა, რომ ცნობად სახეებს მოიყვან და რაღაცა ის უნდა გააკეთოს, ანუ ჩვენთან, ხო? ხო. კაი, დარბაზი და ის იქნება, პროსტო პირველ აქ რეპეტიციასავით გავაკეთოთ, რომ ამ ბავშვებს თუ მოეწონებათ, კიდე მოდიან. 100-200 ბავშვი იქნება, რომ ეხა თქვენ აქ რეპეტიციას ხო რა და ისეთი პატარა ჩვენებაც თუ გავაკეთებთ, იმიტომ რომ შენ ხარ როგორც მსახიობი და რაღაცა ეს როგორც სოლისტი ცნობილი რაღაცა ხომ მიხვდი მაგამ ბავშვი მინდა რომ გავაკეთოთ. ზორო რომელი იყოს? მამუკას უფრო მე მგონი ხო? კი, მამუკას. ზორო იქნებ ზორო კი არა მამუკას. აი ბავშვები, თქვენც ესენი, ანუ თქვენც თქვენც მოსასხამები უნდა გეცვათ. მე ვარ კეთილი ზორო, პროსტო და ესე გაუკეთე რა, ერთი რა. ბავშვებო მე ვარ კეთილი ზორო. ბოლოდი ზორო თქვა. აი ესე შენ თქვი რომ გენაცა, მოდი ცეცხლაძე, მოდი რა. შენ უთხარი რომ მე დავქრინავ და მოვედი თქვენთან ალადინი უთხარი რა. აი მე რას მე რა? ალადინი დავქრინავ და მოვედი თქვენთან. დავქრინავ ალადინი და მოვედი. და არც სხვა აი ბავშვებო, ეხლა ისა მუსიკა გადის შენ მეხვეწელი რა. ისა მოგეწონათ ბავშვებო? მოძროლი იდიოტიზმი იყო რა. მოგვეცს არ მოგვეცს. ბიჭებს კითხოთ. რას ამბობ ეს არც ეს გავდა ალადინს და არც ეს გავდა ეს იცი რა კაი მსახიობია რა. შეიძლება მაგალითად დავგები და დავაკეთებ. რატო ალადინს არ გავდა დაიფარე? ხან და დავხარ და მე თუ მკითხავ ჩემ მსახიობობის ნაცვლად საერთოდ არ გავდა. იქნებ ეს მოგეწონათ რა. აუ იქნებ ალადინი მაინც. ბავშვებო, იქნებ ალადინი მაინც მოგეწონათ. ისა, მაშინ მოიცა. ჯგუფში იმღეროს ისე. უნიჭოები ხართ აი ყველა. რომელი უფრო უნიჭოა? მე. არა, ორი, ორში ერთი რომელი უფრო უნიჭოა? ორივე. ორივე. არა მოგეწონათ. არ აი უბრალოდ გაღიზიანებ მთელი დღე გალოდინეთ. მაშინ მოდი რა, აი მაშინ იმას ვაჩვენებთ, რაც უნდა გააკეთო და ესენ გააკეთებენ იმას. იმედი. იცი რა არის? მე ვფიქრობ, მოდი მაშინ მოვიყვან მე ზოროს და იმან გაჩვენოს რა უნდა გააკეთო მაშინ რა. ისა რაღაც გვაწვავ. ხო, არა, ჩვენ გვყავს სახიობი, მაგრამ ჩვენ ცნობადი სახეები გვინდოდა. ცნობადი სახეები მინდოდა და ხომ მიხვდი რომ ჩაგვერთეთ ამ პროექტში, როგორც გააკეთოს ეხა არ უნდა იმას. ხო, მაგრამ პირველში არ ცალია და თან ცნობადი სახეები სულ სხვა, მამუკა ეხა შენ არ იცი, ხო არ გესმის. უნიჭოები სახიობი რატო, რატო? იმიტომ. იმიტომ რომ არაფერი არ გამოვა. ხო დავჯექ ხო ვიფრინე. აი გავფენა არა მაგას ყველა ფანტაზია უნდა. გააკეთო. შეწუხება მოგვიწია შენი ძმაო, ის გამარჯობათ ბავშვებო, რა ვახარ? გამარჯობა. გამარჯობათ, გამარჯობათ. რა იყო, გამშეგა? რა მოჯექი აქეთ მიდი შენ გადადი იქ, ხო? გამარჯობათ, გამარჯობათ. საერთოდ არ მისანი ვერაფერს ვერ მამუკა, არაფერი არ. რა ხდება რა არის აბა ბავშვებო? ზორო ვერ გააკეთე. ზორო არა არა რა პრობლემა არის? რა ზორო რა ვერ გააკეთე? ამხელა მსახიობი კაცი ხარ, ზოროს გაკეთება გაგიჭირდა. ეგ არის ჩაწყობითოა ყველაფერი თუ არა იუმორი და შვედს მოხდებოდა. აბა რა. აბა რა პრობლემა არის? რა ზოროს გაკეთება ხო? ზოროს გაკეთება. მიყურეთ ბავშვებო, მიყურეთ, ე? უყურე? ჰოპ! აი რა უყურე? ე უყურე? ჰოპ! ზუ! ზუ, აბა. ე ზუი, ე? ზუი არა, ზუი. მე ზუ არის ესე რა, მიყურე რა. ადეთ მოდი გაგარეპეტიციებ, რა პრობლემაა? მიდი, მოდი გადადი. რა არის შენ კაცო, ზოროს გაკეთებას რა. მე ეს ამბური შარფარეს მოდი. ხო. მიდი უყურე, ე, მიდი. აბა მიდი ჯიგარო, მიდი. ჰოპ! აჰა! ჰოპ, ბავშვებო! აი ეს აი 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 მსახიობი რო ხარ, ისი ფრენი, ადექი კაცო, რა არის? დოუკარი მიდი. დოუკარიო. აჰა, მიდი. რა აკეთებ? აი კარგია. ცუდია, ცუდი! კიდე ცუდია? კი, კიდე. ამხელა მსახიობი კაცი ხარ, ადექი ეს მოდი. არა, არ უნდა ეხა აშკარად, იცი რა არის? აუ მე ვაკეთებ, გამანებეთ თავს. ადექი უნდა გაგაკეთებინო. არა ბიჭო, რა გინდათ ბავშვებო, თქვენ ძალიან კარგები ხართ. ბავში ტირი, სოდვა არის, ნერვიულობა. არ ტირიზა, შენ არ რა ვერ ტირი, შეხედი, აბა რა შვებ ახლა ის. რა, მართლა ტირი? გაბრაზდა ბოლო, ადექი. აი ყველაზე მაგარი რა არის, იმას გადაუსვა და იმან რაღაცა. მაგერობას თავი დაანებე, შენ უნდა იყო. ადექი მოდი. ადექი. აუ რა, უნიჭოები მოვიყავ. რა პრობლემაა? უყურე. ამხელა მომღერალი კაცი, მომღერალი მე კაცი. მსახიობი ხო არა. მერე მომღერალი ხარ, რა უნდა, მაშინ წადი სხვაგან სიმღერა და სცენა ერთი და იგივე. ერთი, აბა რა, უყურე, მე ხო ვარ მსახიობი. ორივე სცენა. და მღერი, უყურე. აი აი რა მაგარია ეს, ხო? აი აი არა, მე ესე როგორ? აი მაგარია. კაცი ესე მოვიდნენ, ნახე ბავშვი. რა გამოვიდა და იყვნენ კაცი ესე ბავშვი. არა, არა, ისი არა. უნიჭო. უკვე მოიწყინეთ? აი ეგ კარგად გაგიკეთებ. მე დამაკვირდი, კარგად დამაკვირდი და მერე ჩვეულებრივად ერთი რეპეტიცია და ვსო. აი მაგარია. წინიდან შეხედე. სმენა ხო გაქვს? წინიდან შეხედა. კიდე გავაკეთო. ბავშვების თვალ. ბოდიში ბავშვებო. უყურე? აი ეს ეს რო გავაკეთებ, ხო კაი ის იქნება რა გააკეთებ. მოდი ესენი. დაიხურო მერე ეს ქუდი. არ გამომივა ბავშვებო ეხლა. არა და ქუდი დაიფარა ბიჭო, ბავშვებთან მიმართულ. ხო და ჩაგდო რა. არ გამოსდის და უნიჭოა და ჩვენი რა. ბავშვებო, რა არა, აი ნახოთ, კაცი გეხვეწი. მიდი, მიდი. არა არა არა. აი გააკეთე და მე დავიკვირებული. ალადინი გაუკეთე მაშინ მაშინ მართლა ჩაწყობით ყოფილა ყველაფერი, ასე გამოდი. აბა მე რატო ახლა ნიჭი მარტოა, ფერი მარტოა. მიგიყვან და გაგასინჯებ რა პრობლემაა? შენ მე შენ კაცო, რა პრობლემაა? შენც ჩააწყე, მომეცე. მე ვერ ვაწყობ, არ მყავს პატრონი. მე ვარ შენი პატრონი, რა გინდა? აბა გავუწევ. გამოგივა. მიდი სადე რა. აი კარგია. მელე ცოტა წინ, წინ, მელე, უყურე. ალადინს ვინც აკეთებს ის რომ ალადინი ყავთ? დაუძახეთ, მაშინ ნუ ალადინს მაინც იმას აქნებ. აი ასე ფრენაპულით მოფრინდით. გზის ბალուն კამერაში. Donkey, donkey, donkey. Twistin' Donkey, y'all. She's into superstitions, black cats and voodoo dolls. I feel a premonition that girl's gonna make me fall.